მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერში ექიმი გვირჩევს გადაცემა მოგესალმებათ. მოგვიახლოვდა სადღესასწაულო პერიოდი. ამ პერიოდში ჩვენი ტრადიციის მიხედვით ყველა ოჯახში იშლება სუფრა, რომელიც სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ დატვირთულია ცხიმიანი, ცილოვანი, ნიგვზიანი კერძებით, რაც შეიძლება უარყოფი და დაისახოს ჩვენს ჯანმრთელობაზე. ამ საკითხებზე სასაუბროთ ჩვენ ჯანმრთელობის სახლის ნათია შვიდიშვიდის ექიმი ინფექციონისტი, ოჯახის ექიმი ქალბატონი ანაით ლოკიანი დავპატიჟეთ. პირველ რიგში ქალბატონო ანაით, მოგესალმებით, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ ასეთ საინტერესო თემაზე უნდა გვესაუბროთ დღეს. მოგესალმებით ჩვენს მსმენელს. მოგესალმებით. მინდა მივუწოდოთ ყველას შობა ახალი წელი. ვუსურვოთ ძალიან ბედნიერი, კარგი, ტრადიციული სუფრის ჩატარება ყველანაირი ექსცესების გარეშე. დიდი მადლობა. მეც ვუერთდები თქვენს მილოცვას და ჩემს მსმენელს მინდა რომ მივულოცოთ ამდეგი შობა ახალი წელი. ქალბატონო ანაით, ძალიან ხშირად სადღესასწაულო პერიოდში გვეშინია ხოლმე წონაში მატების. თუმცა წონაში მატებასთან ერთად შეიძლება რომ ჩვენი ორგანიზმი ნაირფერმა საკვებმა და დიდი რაოდენობით მირთმეულმა საკვებმა სხვანაირადაც დატვირთოს და ჯანმრთელობის სხვა პრობლემებიც გამოიწვიოს. გთხოვთ ამაზე რომ გვესაუბროთ, რა შეიძლება გამოიწვიოს დიდი რაოდენობით საკვების მიღებამ. ჩვენ იმდენს ვემზადებით და იმდენს ვამზადებთ, რომ დიასახლისები ძირითადად წონაში იკლებენ, სანამ დაიწყებენ ასე ვთქვათ ზეიმს და ქეიბს. მაგრამ მართალი ბრძანდებით, რომ დიდი რაოდენობით საკვები, რა თქმა უნდა, თავის ზიანს მიაყენებს უეჭველად ყველას. ჯანმრთელსაც და მით უმეტეს ქრონიკულ პაციენტებს, განსაკუთრებით გუჭდაწლავით ავადმყოფ პაციენტებს, სისხლძარღვთა დარღვევებით, წნევიანებს და ასე შემდეგ. და მე ვურჩევ პირველ რიგში ჩვენ ყველანი შევინარჩუნოთ ჩვენი კვების შეძლების დაგვარად ჩვეულებრივი რეჟიმი. რადგან ჩვენ ვიცით, რომ უნდა გადავაჯარბოთ, ჩვენ უნდა ვცადოთ, რომ ნაკლებად მივიღოთ და ცოცოტა ხშირ-ხშირად მივიღოთ და თავი შევიკავოთ ნამდვილად ნაირ-ნაირ კერძების, შეუთავსებელი კერძების მიღებას, მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი იქნება ჩვენს უფრაზე. გასაგებია. ნიგვზიანი საკვები, რომლითაც ჩვენს რეგიონში განსაკუთრებით არის უფრო დატვირთული, ცილოვანი საკვები, ცხარე საკვები, ძეხვეულობა, ასეთი საკვები ვისთვის არ არის რეკომენდებული და როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ ზღვარს არ გადავიდეთ და არ გადავაბიჯოთ? კი ბატონო, ეგ ძალიან გემრიელი კერძებია, რა თქმა უნდა, ეს შებოლილები, ნიგვზიანები, მაგრამ არის გამაღიზიანებელი ფაქტორიც საკმაოდ. განსაკუთრებულად ხშირია ამ ჩვენი დღესასწაულების მერე ხოლეცისტიტების გამწვავება, გასტრიტების გამწვავება, ანუ კუჭნაწლავის პრობლემებით დაავადებული. ძალიან სიფრთხე უნდა ბავშვების ასაკში. ჩვენ მოზრდილი ადამიანი როცა გადააჭარბებს, ასე ვთქვათ, შეგნებულად, მაგრამ აი ბავშვების კვებაშიც უნდა ვიყოთ საკმაოდ ფრთხილი და მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი იქნება მომზადებული სახლში, არ უნდა ვაჭამოთ ბავშვებს ყველაფერი და უხვათ. ძალიან ასე ვთქვათ, ამით ისინი მიეშვევიან კიდევაც, რომ მოზარდობის ასაკშიც ზომიერება დაიცვან ყველაფერში. რა თქმა უნდა, დიახ. გაზიანი სასმელები ბავშვებს ვახსენეთ და არ, ანუ გაზიანი სასმელები ძალიან უყვართ მათ. ძალიან გთხოვთ ჩვენ მსმენელს აუხსენით, რომ აი გაზიანი სასმელები რამდენად მავნეა ორგანიზმისთვის და განსაკუთრებით მცირეწლოვანი ბავშვებისთვის. ამ შემთხვევაში მე აი ბავშვებთან ერთად მინდა რომ მოახსენო აგრევე ასაკობრივი ჯგუფი. ანუ ყველაზე დიდ საშიშროებას აწარმოებს რისკ ჯგუფები. ეს არის ქრონიკული ავადმყოფ ბავშვები და დიაბეტიკები, ცალკე თემა და თქვათ ასაკობრივი ადამიანი, ხო? ახალგაზრდებში კიდე სხვა პრობლემები გამოდის პირველ პლანზე და რასაც ეხება ამ გაზიან სასმელებს, ეგ არის პრობლემა დღევანდელ ცხოვრების ჩვენ, იმიტომ რომ სიამოვნებასთან ერთად აქვს ძალიან ბევრი უარყოფითი თვისებაც გაზიან სასმელს. თავიდან მიღების შემდეგ, ერთი 10 წუთის შემდეგ გამოდის, ჩვენ ვღებულობთ დიდი რაოდენობით შაქარს ფაქტიურად.
Abis ponze, ais mediatori dofamini kia, siamovnebis mediatori gamo didiraudenobit. Mushavdeba organebshi da, ratkoma unda adamiani regulobs garkveul emotsiur dadebit ponz da siamovnebs. Mit umetes ekhla bavshia da ver dazogavs ramdeni unda. Tavs kargat gznobs adamiani, tkholobs kide upro da upro da ai shakris done, rogorc tavidan matulobs mere drota ganmalobashi 1 tsuti 20 tsuti shemdeg sheizleba kidev chavardes da amasobashi kide tkholobs organizmi ro miigos da ai kondes is emotsionuri foni, rasats sheikvna, anu ragats dadebit ganzqoba. Amitom amas kvia tkvili narkotiki. Meore mokmedeba ai kofein sitsavs Gaziani sasmeli sakmaot. Kofeinis mokmedebats chven vitsit ra gugebis gaphartoveba, tslebis momateba, tvkat ragats hiperreaktsia da ase shemdeg. Egets mostons umetesobas da gamodis ragats manki. Amitom mak sakmeshits mit umetes bavshebshits me urchev saertot tavi sheikavon gaziani sasmelebisgan. Kvili gazian sasmelebisgan upro gulisqob da mozrdili mozdilits mat choris shegnebulats shegnebulat unda gachirdes ragats nu uars zvari unda daitsvas ki pirveli chveni sasmeli organizmistvis ari chorebrivi supta tsqali amitom chven ai tsqurveli amda tvkat shevisot ai gazian kvili sasmelebit ver sheivseba არსებობს ჩვეულებრივი წყალი და ეს ჩვეულებრივი წყალი უნდა იყოს დასალებად თქვა ცუფრაზეც მიტანილი. Მადლობა ქალბატონო ანაით. არ შეიძლება არ შევეხოთ ალკოჰოლის თემას მით უმეტეს ასეთ პერიოდში, როცა ჩვენთან გავრცელებული არის ტრადიცია, რომ ხშირად სტუმრად მივდივართ, ოჯახებში მივდივართ და ხშირად უწევთ ხოლმე ადამიანებს სხვადასხვა სასმელის ერთმანეთში არევა. Რა უარყოფითი გავლენა შეიძლება იქონიოს ამ ორგანიზმზე, თუ შეგიძლიათ ესეც რომ გითხრათ? კი ბატონო, ჩვენ აქამდე ვხსენეთ თქვათ რისკ ჯგუფები, ბავშვები, მოძილები, ავადმყოფები, აი ალკოჰოლური ინტოქსიკაცია ყველაზე საშიშია უფრო ახალგაზრდა ჯანმრთელ კონტინენტში. იმიტომ რომ ალკოჰოლი მაინც და მაინც თავს შეიკავებს რაოდენობაზეც და ასე ვთქვათ სხვადასხვა სასმელის არევაზეც ახალგაზრდობა მაგ საქმეში ცოტა შეიძლება გამოუცდელია, შეიძლება არიციან რამდენიც რამდენი ინდივიდუალურია ყველაფერი. Მაგრამ არეული სასმელი და ვთქვათ ცნობილია რომ მუქი ფერის სასმელები კონიაკი ის კი და ასე შემდეგ მუქი ღვინო შავი. Упро რისკიათ დიახ და შემდგომში ინტოქსიკაციის ფაქტორიც უფრო მეტია ვიდრე თქვათ ღია ფერის სასმელები, მაგრამ მე მინდა პირველ რიგში ყველას მიუწოდო, ვინც გამოუცდელია ბავშვები, თავი შეიკავეთ. ჩვენ თვითონ უნდა ვიცოდეთ რამდენის დალების საშუალება გვაძლევს ჩვენი ორგანიზმი. ეს ყველაფერი ძალიან ინდივიდუალურია. გენეტიკური თვისებები, თქვათ, ჰორმონალური თვისებები და ასე შემდეგ. ამიტომ, აი დღესასწაულ დღეებში რომ არ გავაფუჭოთ არც ჩვენი განწყობა, არც თქვათ მიმღების, არც ოჯახის წევრების, ჩვენ უნდა ვიყოთ საკმაოდ თავს შეკავებული. გასაგებია. ძალიან ხშირად გავრცელებული არის ასეთი ტრადიცია, რომ ნაბახუსებს ებძვიან ხოლმე ცხელი წვნიანით ან წნილის წვენით ან მინერალური წყალით. ზოგადად რა არის ნაბახუსები და როგორ ავირიდოთ თავიდან იგი? Ну, санам ნაბახუსებამდე გადავალთ. Минда ворчи, ро сана, роца ვიწყებ ჩვენ, ასე ვთქვათ, кейпс დროსდარებას, ჩვენ შიერი არ უნდა მივიდეთ სუფრას. Ту бинда ро шевинарчунот, асе вткват, хьяви, хизеби твини, ჩვენ უნდა ვიყოთ საკმაოდ მიღებული, აი დანაკლებული, დიახ, ტკბილეულიც, თქვათ, ცხიმი, ანუ ორგანიზმი უნდა მზად უნდა იყოს იმ ალკოჰოლის მიღებას. მაგ შემთხვევაში ნაკლებია მერე შეწოვება, ნაკლებია რისკი ინტოქსიკაციის სიმპტომების განვითარების. Да, ратква онда უკვე გადავალთ ნაბახუსებზე მეორე დღეც არ გვექნება ისეთი აი ტრევის სიმპტომები და ალბათ უმეტესობა მიცის რა არის ეგ ალკოჰოლის მოქმედების ქვეშ
სხვადასხვა მავნე ნივთიერებები რჩება მეორე დღეს უკვე დამუშავების შედეგად და რა თქმა უნდა იმუნური პასუხია ორგანიზმის აი ამ უცხო მავნე კომპონენტებზე. იცის თავის ტკივილი გამოიწევს ხოლმე რა თქმა უნდა კანკალი შაქრის ჩავარდნის შედეგად გონებრივი ფიზიკური გადაღლა ტრევა საშინელი დისკომფორტია ვინც განიცადა უმეტესობა ეუბნება მეც არ დავლებ მაგრამ სამწუხაროდ ეგრე არ ხდება ავიწყდებათ მალე ეგრე არ ხდება სამწუხაროდ დიახ მაგრამ რასაც ეხება თქვენ მკურნალობაზე კითხეთ თუ თავი შეკავებაზე ანუ როგორ უნდა მოიქცენ რომ თავიდან აირიდან ანუ უკეთეს ანუ უარეს შემთხვევაში რომ თავი უკეთესად როგორ იგრძნონ თქვა დაემართათ ნაბოსები და ანუ წინასწარ რო დავლიო თქვა ესე კი მჟავე ან რაღაცა ეგ მე ვფიქრობ რომ არ უშველის წამალი როგორც ეგეთი ამ სიტუაციისთვის ნამდვილად არ არსებობს მიუხედავად იმისა რომ ბევრი არის ფარმაცევტული კომპანიების მიერ დამუშავებული სხვადასხვა პრეპარატები და ასე შემდეგ მაგრამ ნუ ეგ ხომ არ არის რჩევა ხო კიდევ გამაკუჩებელი თავის ტკივილი რომ მოხსნას ადამიანმა მაგრამ თუ საკმაოდ მძიმე სიმპტომებით ხდება პაციენტი აუცილებელია უკვე ექიმთან მისვლა. მან უნდა გადასმებიც ხანდახან პირველივე დღეს არ შველის რაღაცა. საკმაოდ სერიოზული პრობლემაა. საკმაოდ. ამიტომ რაოდენობრივი აი დალევის კულტურის წესი მადლობა ღმერთ ჩვენთან საკმაოდ მაღალ დონეზეა. ანუ ჩვენ უნდა მაქსიმალურად ულუფა შევამციროთ, გავაგრძელოთ ინტერვალი მიღების შუაში. გავატაროთ დრო ასე ვთქვათ, არა იყოს ვიკვებოთ სრულფასოვნად რომ დავეხმაროთ ორგანიზმს. არ უნდა იყოს მიზანი რომ აი დავლიო და დავთრედა. მაგ შემთხვევაში რა თქმა უნდა ნაკლები იქნება მეორე დღეს აი ნაბახუსების სიმპტომები გამოხატული. ნაბახუსებზე ბევრი სითხის მიღება თუ შველის პაციენტს რომ უკეთ იგრძნოს თავი, ანუ თუ არის კავშირი. მეორე დღეს? კი, მეორე დღეს. საქმე იმაშია რომ მეორე დღეს თავი არ აქვს რომ ან დალიოს ან რაღაცა იმდენად ხშირია აი ეს თუ წლის ბალანსი ხომ არ არის წლის ბალანსი რა თქმა უნდა ირღვევა არის პირის სიმშრალე არის წლის ნაკლებობა ბუნებრივია მაგრამ ადამიანი ვერ სვავს თუ პეტრად არის გამოხატული სიმპტომები მაგ შემთხვევაში რა თქმა უნდა ხშირია სტაციონარში მიყავთ დახმარება ჭირდება თუ თლად ისე ძალიან მძიმე არ არის და ადამიანს შეუძლია რომ დალიოს კი ბატონო სითხე არის დეზინტოქსიკაცია უნდა დალიოს ნეიტრალური სასმელები არც მაინც და მაინც აქცენტი არის ყავაზე ან რაღაცაზე ჩვეულებრივი წყალიც წყალი ბორჯომილიდან ანუ სასმელები მაგრამ არა ალკოჰოლური სასმელები რომ იციან მეორე დღეს ლუდით გამოყვანა ან რაღაცა ნამდვილად ეგ აგრძელებს ალკოჰოლურის მოქმედებას და შეიძლება კი ამსუბუქებს მაგ შემთხვევაში მაგრამ ეგ არნიშნავს რომ მესამე დღეს იგივე მდგომარეობა არ გაგრძელდება და შეიძლება რამოდენიმე დღით გაიწელოს ეგეთი არასასიამოვნო მდგომარეობა გასაგებია. კიდევ ერთი პრობლემა, რაც თან სდევს ამ საახალწლო პერიოდს არის ის, რომ ძალიან დიდი რაოდენობით გვიყვარს საკვების მომზადება. რაც მე ინახება ოჯახში და ასეთი საკვების მირთმევა, ასე ვთქვათ, დაყოვნებული საკვები, რომელიც ხანდახან სარდაფში, ხანდახან მაცივარში გვაქვს, თუ არის რისკი იმისა, რომ ან მოვიწავლოთ, ან რაიმე უარყოფითი გავლენა ქონდეს ჩვენს ჯანმრთელობაზე. კი ბატონო. ეგ ძალიან სერიოზული თემაა მე რომ გითხოთ, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ კი ბატონო უმეტესობამ ვიცით კარგი სუფრების გაშლა და გემრიელი კერძების გაკეთება, მაგრამ რაოდენობაში ხანდახან ნამდვილად გადაჭერბებია ვიცით მით უმეტეს აი კრემიანი ნამცხვარი. ფაქტიურად რაც ვაკეთებთ არის მალე ფუჩდებადი პროდუქტი, მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ ბევრს, მე გვენანება გადასაყრელად და რა თქმა უნდა, მე და საკმაოდ ხშირია კვებითი ინტოქსიკაციები ახალი წლის შემდეგ. საკმაოდ ხშირია. აი დისპეფსიური მოვლენებით, აღარათებით, გულისრევა ღებინებებით, ხოლიციტიტების გამწვავება უამრავია, ბევრი ნიგვზიანის მიღების შემდეგ. ამ შემთხვევაში ერთ რჩევა მაქვს. რაც გინდა ბევრი გავაკეთო, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ კრემიანი ნამცხვარი თქვათ. აქვს თავისი კრემიანი ნამცხვარი, აქვს თავისი ვადა. მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე დღეს მიღებული ტორტი უკაცრავად, ეგ არ არის სერიოზული.
და ჩვენ მაქსიმალურად თავი უნდა შევიკავოთ მით უმეტეს ბავშვებს და ისე ვეუბნები აი გზნობიარე კონტინგენტისთვის ეგ არის საკმაოდ ხშირად სერიოზული პრობლემა. ჯობია გადავაგდოთ, ვიდრე მივირთვათ ძველი საჭმელი. Ჯობია თავი შევიკავოთ დიდი რაოდენობის გაკეთებაზე, ვიდრე თქვათ მე ვიფიქროთ რა ვქნათ და ანგის მივცემთ, ათ როგორ მოგინელოთ ეგ ყველაფერი. Ბოლოს ძალიან გთხოვთ, რომ აი რეკომენდაციები მოგცეთ, როგორ დავიცვათ ზომიერება და რაიმეს თუ გვასწავლით მეთოდს, ჩვენი კუჭნაწლავის სისტემა როგორ განვტვირთოთ აი ამ ასე ვთქვათ დატვირთული დღეების შემდეგ. Ну, მე ზოგადად ვარ დიდი მომხრე ზომიერების. Магас ту ჩვენ შევინარჩუნებ და თქვათ ვზივართ კი ბატონო არის ბევრი ყველაფერი, მაგრამ ჩვენ მიზანი ის ხომ არ არის რომ მივირთვათ აბსოლუტურად ყველაფერი, რასაც გამზადებულია. ჩვენ უფრო უნდა გადავიდეთ დროს დარებაზე, კი ბატონო ცეკვა, ფიზიკური აქტიურობამაც შველის აი მონელების პროცესს, შველის იმისთვის რომ არ განვითარდეს მძიმე ალკოგოლური ინტოქსიკაცია. Ну, ჩვენ უნდა ცოტა თავშეკავებულები ვიყოთ, როგორც კვებაში, როგორც ალკოგოლში, ასევე, თქვათ, ფიზიკური აქტივობა შველის. სუფთა ჰაერზე გავიდეთ, ვისერნოთ. Ну, თოვლი არ არის, მაგრამ აი ციგ თამაშები, ცოტა ხნით მაინც, რომ მივცეთ რაღაცა პატარა დავასვენოს ორგანიზმი. პირირი. მაგ შემთხვევაში არაფერი ცუდი არ იქნება. ჩვენ მოვინებთ ყველაფერს და გამოვალთ ასე ვთქვათ ღირსეულად ამ ჩვენი გადატვირთული დღეებიდან. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ანაით საინტერესო საუბრისთვის. ჩემს მსმენელს შევახსენებ, რომ საუბრობდით სადღესასწაულო პერიოდში დიდი რაოდენობით საკვების მიღებამ რა შეიძლება გამოიწვიოს. მინდა მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი, ეს ბოლო გადაცემა 2019 წელს. იმედია, რომ შევხვდებით ძალიან საინტერესო ახალი თემებით 2020 წელს. გემშვიდობებით, მოგვიანებით თქვენ შეძლებთ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვას გვერდზე SK News G. კარგად.